ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ შუხუთში მცხოვრები ჩაგანავების სოციალურად დაუცველი ოჯახი ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვს. ნინო ნადირაიშვილი უკვე რამდენიმე წელია ორ ავადმყოფ ბავშვს ეკლესიებში მოწყალების თხოვნით არჩენს. სახლი, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, საცხოვრებლად უვარგისია. ჩაგუნავები არ იღებენ სოციალურ დახმარებასაც. ოჯახის უფროსი თუ ადრე ტყეში მუშაობით ინახავდა ცოლ-შვილს, დღეს ეს საქმიანობაც აკრძალულია. ნინო ნადირაიშვილი მთავრობას დახმარებას თხოვს. სახლის იმაზე მინდა მედმომდა მეხმარონ და რომ ზამე ბინა რომ იქირაონ, მოაწვიმს ოთახში ტყვიდგანა. ხო და ამის და მენგრევა თავზე ორი ჩვილი ბაღნები აგი ავან ტოფიაში და ქალისწნევა აწუხებს. მე უღლე ტყეში მუშაობდა და უგრძალეს ტყე. და მე ეკლესიებში დავდივარ და ვიტან იმით თავს.